ამ ეტაპზე კრებთ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვან ინფორმაციას იმისთვის, რომ უფრო ღრმად გავიაზროთ პრობლემები, თუნდაც აი მუხის პრობლემატიკა, ის კონფლიქტი, რომელიც არსებობს მუსლიმებსა და ქრისტიანებს შორის ამ ეტაპზე, და რაღაცნაირად მოამზადოთ შესაბამისი რეკომენდაციები სახელმწიფოსთვის. ჩვენი ხედვა თუ როგორ უნდა გადაწყვეტოს ეს საკითხები. ჩვენი მხრიდან იყო ძალიან კარგი მოსაზრებები წარმოდგენილი იმასთან დაკავშირებით, თუ რა შეიძლება გაკეთდეს იმისთვის, რომ ეს საკითხები იყოს მოგვარებული და ზოგადად ვისაუბრეთ ძალიან ბევრი მიმართულებით. მათ შორის ვისაუბრეთ განათლების მნიშვნელობაზე და განათლების აუცილებლობაზე. ცნობიერების ამაღლების კუთხით იყო ძალიან მნიშვნელოვანი საკითხები წამოწეული და ზოგადად ყველა ის საკითხი, რაც რეალურად ხელშეუწყობს აღნიშნული პრობლემების და გამოწვევების მოგვარებას. ეს იყო რეალურად ეს იყო. ეხლა ეს ისე. ანუ